ქართულ-აფხაზურ პოზიცია ვთქვათ, რომ აფხაზეთი საქართველოა. აფხაზაკს პოზიცია, რომ აფხაზეთი დამოუკიდებელია. და ამ პოზიციების მიუხედავად ჩვენ მგონია, რომ შეგვიძლია საუბარი და ეს არის მნიშვნელოვანი. ის რაც ჩემი აზრით, რავი, ჩვენი საზოგადოების ერთ-ერთი მთავარ გამოწვევად რჩება, არის გამყოფი ხაზის იქეთ რუსული სამხედრო ბაზების მიღმა, იმის დანახვა, რომ იქ არიან ადამიანები, იქ არის საზოგადოება, საკუთარი განცდებით, საკუთარი მოსაზრებებით, ხედვებით ამ კონფლიქტზე, მის განვითარებაზე, მის გამომწვევ მიზეზებზე, იმიტომ რომ საჯარო სივრციდან თითქოს განდევნილია ამაზე საუბარი, ხო? ანუ ჩვენ საჯარო დისკუსიებში არ გვესმის ფაქტობრივად ეს ამაზე საუბარი, იქ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამყოფ ხასიათით არიან აფხაზები, რომ უნდა მოვისმინოთ მათი აზრი, დაველაპარაკოთ შესაბამისად. და ეს მე მგონი ძალიან დიდი გამოწვევაა, იმიტომ რომ იზრდებიან რაღაც ახალი თაობა მოდის უკვე რამდენიმე და ომის შემდგომი და მათ ფაქტობრივად არც გაუგიათ საჯარო დისკუსიებში, ხო, ეს რომ აი იქ მაგალითად არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაც თავის აზრი ამ ყველაფერზე, რაც ხდება, ხო, და მე მგონი რომ ეს ნამდვილად ერთ-ერთ ესე დიდ გამოწვევად რჩება რა დღემდე რა. აი რასაც შენ ამბობ, ზუსტად მაგაზე ვფიქრობდი ახლა ამ პროექტში მონაწილეობის დროს, როცა ჩანაწერებს ვუსმენდი, ჩემთვის ძალიან დიდი აღმოჩენა იყო და გაოცებული ვიყავ იმ ფაქტით, რომ აფხაზები თურმე როგორ ფიქრობენ ჩვენზე, რისი ეშინიათ, რატო ნერვიულობენ ქართველებთან ურთიერთობის გამო, იმიტომ რომ აღმოვაჩინე, რომ მათ გონიათ, რომ ქართველებს მაგალითად უნდათ, რომ რაღაცნაირად, რაღაც კუთხით შეავიწრონ აფხაზები როგორც ერი, უფრო უარეს შეიძლება ქართველებს უნდათ, რომ გაყარონ ისინი თავიანთი სახლებიდან და ეს იყო ჩემთვის მართლა აღმოჩენა და უცნაური, იმიტომ რომ მე მაგალითად ესე არ ვფიქრობ. ჩემს გარშემო ჩემი მეგობრები ესე არ ფიქრობენ და ხალხი ვისთანაც მაქვს ურთიერთობა ასე არ ფიქრობს. ამიტომაც გამიჩნდა სურვილი, რომ პირდაპირ მათთან მქონდეს კომუნიკაცია და უთხრა მათ ჩემი აზრი, რომ ჩვენ ესე არ ვფიქრობ და თუნდაც თვითონ მითხრან, რომ ამის და ამის გამო არ გუჯერა თქვენი, ან ამის გამო გუჯერა თქვენი, თუ ესე მოხდება დაგიჯერებთ და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით ვესაუბროთ ერთმანეთს. ხო, ეს მე მგონი მან ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი რაც არის ზუსტად ის, რომ გავიაზროთ, რომ ეს ტკივილი არის ორივე მხარეს, ხო? და ამ გააზრებასთან ერთად გავიზიაროთ ეს მომენტი, რომ ეს დაგროვილი ტკივილი, წყენა, იმედგაცრუება ამ ურთიერთობიდან გამოწვეული, ამ კონფლიქტიდან გამოწვეული, ამ კონფლიქტამდე არსებული კიდევ ასევე ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, რომ ორივემ გავიაზროთ, ორივე მხარემ. ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ მხარეზე ვსაუბრობთ პირველ რიგში, ხო, იმიტომ რომ ამ საზოგადოების წარმომადგენლები ვართ ჩვენ და ზუსტად აი იმასთან არის დაკავშირებული, ერთად წეღან ვამბობდი, რომ აი თუ დავინახავთ იქ გამყოფს ხაზს იქით ხალხს, ადამიანებს, საზოგადოებას და თუ მოვისმენთ მათ ამბებს და ეს პროცესი მეც ამაში დამეხმარა ძალიან, რომ მოვისმინე ძალიან ბევრი ამბავი, ხო, აფხაზების მიერ მოყოლილი კონფლიქტამდე პერიოდის, უშუალოდ კონფლიქტის შემდეგ არსებული მდგომარეობის და ეს მე მგონი რაც უფრო მეტი მოისმეს, რაც უფრო მეტი ადამიანი მოისმეს ჩვენ საზოგადოებას, ამას მით უკეთესი, იმიტომ რომ ეგ იქნება ერთ-ერთი მთავარი გასაღები იმისა, რომ ჩვენ შევძლოთ საუბრის დაწყება, იმიტომ რომ პირველ რიგში იმით უნდა დავიწყოთ ჩემი აზრით, რომ დავინახოთ, რომ ორივეგან არის ეს ტკივილი დაგროვილი და ეს წყენა და ეს, რა ვიცი, ეს პრობლემები. ეს, რა ვიცი, მნიშვნელოვნად მიმაჩნია მე. კი, იმიტომ რომ აი ყველას აქვს თავისი აზრი, როგორ მივედით ომამდე, რა პირობები იყო, რა შეგვეშალა, ან ჩვენ გონია რომ სხვა შეეშალა მაგალითად და გვაქვს ყველას ჩვენი ტკივილი, კი, მართლაც ამბობ და მე მგონი დროა, რომ აი ვისაუბროთ ზუსტად ამ ტკივილებზე და ერთმანეთს მოვრჩეთ რაღაც გაბუტულ პოზაში ყოფნა და ერთმანეთთან ზურგით ყოფნას. ქართულ-აფხაზურ პოზიცია ვთქვათ, რომ აფხაზეთი საქართველოა. აფხაზაკს პოზიცია, რომ აფხაზეთი დამოუკიდებელია. და ამ პოზიციების მიუხედავად ჩვენ მგონია, რომ შეგვიძლია საუბარი და ეს არის მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ჩვენ პოზიციაზე ვდგევართ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ერთმანეთთან ზურგით დავდგეთ და არ გქონდეს ურთიერთობა, არ გქონდეს მეგობრობა, თუნდაც გამყოფ ხაზით გადასვლა და გაძმოსვლა. აი ეს ამან ხელი არაფერში არ უნდა შეგვიშალოს, ანუ ჩვენ მეგობრობას, ჩვენ პოზიციებმა ხელი არ უნდა შეუშალოს რა.
ხო, მაგ ზუსტად აი მაგ საუბართან დაკავშირებით და საუბრის დაწყებასთან დაკავშირებით ამას წინათ ერთ აფხაზურ ანდაზას გადავაწყდი, სადაც პერიფრაზირებას ვაკეთებ. ახლა ალბათ ჩვენ რეგიონში სხვაგანაც არის გავრცელებული მთლიანად კავკასიაში ეს ანდაზა სხვადასხვა ფორმით, მაგრამ ანუ აზრი იმაშია, რომ ენას შეუძლია ჭრილობების მიყენებაც და ამ ჭრილობების კურნალობაც. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საკმარისი ჭრილობები მივაყენეთ უკვე ერთმანეთს ამ მრავალი ათწლეულის განმავლობაში და უკვე დრო დადგა, მათ შორის სიტყვიერათაც და უკვე დრო დადგა, რომ უკვე უმკურნალოთ ამ ჭრილობებს და იგივე გზით თუნდაც ხო სიტყვიერად ენით საუბრით დიალოგით დავიწყოთ ეს პროცესი რადგან უბრალოდ სხვა გამოსავალს ვერ ვხედავ საიდანაც უნდა დავიწყოთ და ეს მიმაჩნია რომ დაგვეხმარება ეს ანდაზას თუნდაც და ამ ანდაზის აზრის დაგვეხმარება რომ უკეთ გავიაზროთ მნიშვნელობა ამ სიტყვის ძალის და საუბრის და დიალოგის